Gurjanis Culturist Centris Reabilitatsia daiqo Gurjanis Administratsiuli Samsakhuris Uprosis Georgi Gvenitadzis ganzxadebit. Proektis farglebshi gaketteba centraluri gatboba, sheitsvleba garpanjrebi da moeqoba ventilatsiis sistema. Samushaoebze 800000 lari daiharcheba. Როგორც პროექტის მენეჯერები გვირდებიან, სამუშაოები უნდა დასრულდეს ნოემბრის თვეში. მნიშვნელოვანია ეს ჩვენი ცენტრისთვის გამომდინარე იქიდან, რომ თითქმის მთელი ცივი სეზონი, რომელიც მოიცავდა ზამთარს, იყო დახურული და ვერ ფუნქციონირებდით. Ახლა კი გვექნება როგორც გათბობა, ასევე გაგრილების სისტემა და მთელი წლის განმავლობაში შეგვეძლება აქტიურად გამოვიყენოთ შიდა დარბაზები და ფუნქციონიროთ სრულად.